ჩვენი ასეული შექმნილი არის საშტურმო სადესანტო ასეული შინაგანი ჯარების არის სპეც დანიშნულების ასეული არის შეკრებილი არის ესე იგი ნუ ბიჭები ცოტა მებრძოლი ბიჭები ასე შევკრიბეთ სპეციალურ დავალებებს ვასრულებთ აგერ ჩვენი უფროსი არის ბატონი კაპიტანი ვახო შანავა აგერ ზემოთ როი წინის ბატონო ვახო 1-2 ოდე სიტყვა ბიჭები ყავს თითქმის საქართველოს ყველა კუთხიდან ყავს აგრეთვე აზერბაიჯანლები სომხები რუსები აი ბიჭები არიან სად არიან ო რაშოები სადა ყავს სად არის გოჩა არა იგი ნაცალთან წავიდა გოჩა პუსაჭავს შენა ერთი არის აგრეთვე ბათუმის 20-ული კაი ვაჟკაცები არიან და სუყოლანი განწყობილი არიან იმისათვის რომ მოიგონ ომი საქართველოსთვის სუყოლა ვინც კი აი მოსახლეობა აფხაზეთის ძილძველმიწაზე მოსახლეობა იყოს მშვიდობიანადა და ბოლოს და ბოლოს საქართველოში დამყარდეს ეს რიგი მე წარმოშობით კახეთიდან ამ გურჯაანის რაიონის სოფელი ველიციხიდან ვცხოვრობ ამჟამად თბილისში ვარ მხედრიონის წევრი მართალია ჩვენ დაიგობზანდება მაგრამ აინც როგორც კარგი ვაჟკაცი ჩვენ გვერდზე ისე გადა ყველაფერს აკეთებს ბორობძულა ქონა ჩვენ სამი დღის უკან ტამიშზე ძალიან კარგი აწყობა ძალიან იმით მაგრამ ცოტა გვინდა კიდე რომ აკაური ადგილობრივი ხალხი უცხო ფხიზლად იყო მეტრო ჩამოსულები რომ არიან არიცენ ადგილმდებარეობა არიციან ეს ბილიკები და უფრო მეტად უნდა ადგილობრივი ხომა დაეხმაროს ამ ჩამოსულ ქუთაისის ბატალიონი იქნება ის ბორჯომის იქნება თუ თბილისის უნდა დაეხმაროს ადგილობრივი მაცხოვრებლება მე ადგილობრივი მაცხოვრებელი ვარ და მეხმარები დიდი ხანია მოდივარ წამოვედით ვითრეს გაგრაში მიდიხარ თუ წამოვედით ჩამოვედით გამოიარეთ სენაკი ხობი ხობში ვიდექით გალში ვიყავით და კობალიას ხალხი იყო და აქეთ არ გუშვებდნენ 11 დღე ვიყავით როგორც ტყვეები რა როეთქვია აქეთ არ გუშვებდნენ მოდიოდით ქართველ ხალხისთვის დასახმარებლად არავინ არ გუშვებდა კობალია მეო ძმობას და იმაშობიო აფხაზებსო და გამოვედით ისიც რა ვიცი ჩვენი კაპიტანი ძალიან ძლიერი ჭკვიანი კაცი არის კორპენკო გვარი გორია გორია ეხლა პოზიციებზე არიან გასული ბიჭები სუყოლა და დავრჩი მე ჩემი მაშინით ჩემი ტექნიკით დავრჩი აქა წვია წამალი თუ დაჭირდა თუ უნდა მივუტალო რაც ყველაზე სასიამოვნოა ზუგდიდი გამოვიარეთ უომოდ და ყოველგვარი ექსესების გარეშე ეს რაღაცას ნიშნავს რომ მე მგონი დასავლეთის ხალხმაც გაიგო რომ საქართველოში ომია და საქართველოს ერთიანობისათვის ვიბრძვით ჩვენ სუყოლანი ვინც აქ ვართ შეგრებილები ეს არის ყველაზე კარგი რაც კი არის აქ არიან შეუქმნიათ შენაერთი ერთ-ერთი სამურზაყანოსი ჩვენ ძალიან გაგვიხარდა ესა ჩვენ დღეს ჩამოვედით და შეუერთებით ამ ბიჭებს ყველა ქართველები ვარ და ვიომებთ საქართველოს დამოუკიდებლობისათვის ჩვენი საერთო მტერმა რუსი ნაციონალისტებმა რუსი შოვინისტებმა ერთაშორის ომი გააჩაღა მე ვთვლი რომ აფხაზები არ არიან ჩვენი მტრები ჩვენი მტრები არიან ვიმეორებ რუსი ნაციონალისტები და რუსი შოვინისტები რომლებმაც წააქეს ეს აფხაზი უაზრო ზოგიერთი უაზრო ადამიანები და შეგვატაკეს ერთმეორე საქართველო გახადეს საომარი მდელოდ არავის არ უნდა და ომი საქართველოს მთავრობამ ბევრი იღონა ბევრი იზრუნა იმისათვის რომ ეს ომი არ გაჩაღებულიყო არ მომკვდარიყო არც ქართველი ჭაბუკი და არც აფხაზი ჭაბუკი ჩვენ ამ შეტაკებამდე რუსებმა მიგიყვანა ამას მე სრული პასუხისგებლობით ვაცხადებ გამარჯვებით ბედნიერად დაბრუნებულიყოთ შვილებო ჩვენს ოჯახში მალე დამყარებულიყოს იქნება ჩვენ საქართველოში მშვიდობა
Günde kolam şu da be şu lokar getiriyor kod kolayır tez mi? Tabi den mi agrev sorup di de ekle tuzi visun da Ankara tüylü istiyorsan ne yapacaksın istiyorsun? Arabistiyorsan kusursun. Günde şu da ben kolum.